Salome Samadashvili, ჩვენთან ეთერში, ძლიერი საქართველოს კოალიცია, ძლიერი საქართველოს წარმომადგენელი, ყველაფერი თქვით, რის თქმა შეიძლება, რაც მოხდა ამ 24 საათში, რა მოხდა გუშინ, რა მოხდება დღეს, მაგრამ ჩვენ მაინც ასე გადავწყვიტეთ დღეს დილით, რომ ბევრი უნდა ვილაპარაკოთ, ვინაიდან არჩევნებამდე დარჩა 9 დღე, უნდა ვილაპარაკოთ პროგრამულ ნაწილზეც, ხო? კიდევ ერთხელ ვისაუბრეთ იმასთან დაკავშირებით, რას შეძლებთ, რისი გაკეთება არის შესაძლებელი, მას შემდეგ რაც გადაიბარებთ ხელისუფლებას, მე ასე მინდა მჯეროდეს და ასე მინდა რომ ვთქვა, რომ გამარჯობა უკვე თქვენს მხარეს არის. Და ვისაუბროთ ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ამ მრჩევლის ყოველთვის, ყოველ დილას შემდეგაც, ესე ვთქვათ, ვისაუბრებით სხვადასხვა თემებზე, იმ თემებზე, რაც პოლიტიკური დღის წესრიგია, ხოლმე, მაგრამ პროგრამა რაღაცნაირად ცოტა მიღმა გრჩება ხოლმე ამ შემთხვევაში. Პენსიები ვიცით, მოდი პენსიები გავიარეთ, ეგ ვიცით, საიდანო გაქვთ ვიცით, რამდენი იქნება ვიცით და ასე შემდეგ. Კიდე რა არის მთავარი? Მადლობთ მოწვევისთვის, დილა მშვიდობა ყველა ჩვენს, დილა მშვიდობის და დილა გამარჯვების, რომ მე მართლაც ჯერ სულ 9 დღე დარჩა ქართველი ხალხის გამარჯვებამდე, იმიტომ რომ თქვენ შეკითხვას რო ვუპასუხო, ვფიქრობ, რომ 26 ოქტომბრის შემდეგ ძალიან ბევრი რამე მართლაც სხვანაირად იქნება ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ მარტივია სინამდვილეში, ხო, ჩვენ ეხლა ხედავთ, რომ აი ჩვენი კამპანია, ძლიერი საქართველოს კამპანია, ცოტათი სხვა, ასე ვთქვათ, ჩინაარსით და სხვანაირად წარიმართება, ვიდრე სხვა პარტიების. ჩვენ გვაქვს ფაქტიურად ყოველ დღე შეხვედრა კონკრეტულ მიზნობრივ ჯგუფებთან. ვიტყოდი, მაგალითად, გუშინ ქონდა შეხვედრა ახალგაზრდებთან, რომლებთანაც ქონდა საუბარი კონკრეტულად იმ თემებზე და იმ გამოწვევებზე, რაც აწუხებს ახალგაზრდებს. შეხვედრები გვაქვს პენსიონერებთან, ქონდა შეხვედრები დევნილებთან, ანუ განათლების სფეროს წარმომადგენლებთან. ფაქტიურად ყოველ დღე ჩვენ ვესაუბრებით სხვადასხვა ჯგუფებს საზოგადოების, იმიტომ რომ სიახლე და გარდამტეხი ცვლილებები და რეფორმები სჭირდება ძალიან ბევრ მიმართულებას და სფეროს ჩვენს ქვეყანაში. ამიტომ 26 ოქტომბრის შემდეგ ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, თუ გვექნება შესაბამისი მანდატი, ძლიერ საქართველოს გულისხმობ, რომ უკვე ის პრიორიტეტები, რომელიც არის ასახული ილიას გზაში, რაც არის ჩვენი, ასე ვთქვათ, გაწერილი პროგრამა და რომელშიც არის აღწერილი, მათ შორის ის განათლების სისტემის რეფორმა, როგორ უნდა მოხდეს, და ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენ მოვაწერეთ ხელი დეკლარაციას, მემორანდუმს, რომ პოლიტიზირებული, ეს პოლიტიზაცია უნდა დასრულდეს განათლების სფეროს, უნდა გათავისუფლდეს განათლების სფერო პოლიტიკური წნეხისგან. ის, რომ ჩვენ ახალგაზრდებს დეკლარაციასაც მოაწერეთ ხელი, აქვე მინდა ჩანართის სახით გავაკეთო კულტურის დეკლარაციას. კულტურის დეკლარაციას, ანუ პრაქტიკულად იგივე სიმეორებს, რაც არის განათლების დეკლარაცია. იმიტომ რომ თავარი, რაც ჩვენ საზოგადოებას ჭირდება, ეს არის პირველი თავისუფლება და ჩვენ ამის პირობას ვდებთ, რომ გავათავისუფლებთ ადამიანებს ყველანაირი წნეხისგან. და მეორე, რა თქმა უნდა, ჩვენ გვჭირდება სწრაფად ეკონომიკური ზრდის უზრუნველყოფა, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, ხო, რა ვითარებაა ფაქტიურად ჩვენ ფინანსურ სისტემას უზარმაზარ დარტყმას აყენებს ეს ხელისუფლება, რომელმაც აეხლაც კი ოქტომბრის თვეში მეორეჯერ გაყიდა სავალუტო რეზერვები იმისთვის, რომ არ ჩამოიშალოს 70 მილიონი გაიყიდა და სხვა არის ცოტა ფინანსი. ეს არის კატასტროფა, შეიძლება ხოლოდ გუშინ ბოდიში, ანუ ეს ჯამში ძამდე. ამიტომ ჩვენ ძალიან სწრაფად ვიმოქმედებთ იმისთვის, რომ შევებრძოლოთ იმ გამოწვევებს, რაც ხელს უშლის ეკონომიკის განვითარებას, იმიტომ რომ ეს ხო რამდენიმე ფაქტორია. ერთი, ეს არის კორუფცია და ჩვენ უკვე გვაქვს დაინიცირებული პარლამენტში ანტიკორუფციული, ნამდვილი ანტიკორუფციული ბიუროს, ანუ დამოუკიდებელი შექმნის იდეა და ეს უნდა სწრაფად განხორციელდეს. ევროკავშირის მოთხოვნების სწრაფად უნდა შესრულდეს, რომ ჩვენ დავიწყოთ მოლაპარაკებები და წამოვიდეს ფინანსური შესაბამისი დახმარებები. და ჩვენ, როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ 200,000 სამუშაო ადგილი შეიქმნება ქვეყანაში, ეს არ არის უბრალოდ რაღაცა ჩვენი რაღაცა სურვილები, ხო? იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს შესაბამისად გაწერილი ამისი სამოქმედო გეგმა. ერთ-ერთი, რაც გაკეთდება ძალიან სწრაფად, ეს არის ანაკლიის პორტის პროექტის განხორციელება დასავლური ინვესტიციებით. ეს იქნება უკვე ძალიან დიდი ბიძგი საქართველოში ეკონომიკის განვითარებისთვის. ჩვენ ასევე გვაქვს ფაქტიურად რეგიონების მიხედვით გეგმა ყველა რეგიონისთვის, რას ვთავაზობთ მათ და ეხლა რომ დავდივართ რეგიონებში შეხვედრებზე, ყველგან არის უზარმაზარი გამოწვევა, იმიტომ რომ ის, რაც ქუთაისში ხდება, წარმოუდგენელია, დაცლილია მაგალითად, ხო, ქუთაისი აბსოლუტურად გაქცეულია ხალხი გადასარჩენად საზღვარგარეთ. როდესაც უზარმაზარი პოტენციალია, ეს შეიძლება რომ გადაიქცეს
ტრანზიტულ ჰაბად, სატრანსპორტო ჰაბად. Იგივე კახეთთან მიმართებაში რა ვითარება გვაქვს ჩვენ ხო ახლა გამოქვეყნდა ანგარიში რეალურად ქართული ოცნების შემომწირველები, ვინც არიან თავარი ბიზინა ივანიშვილის ასე ვთქვათ გარემოცვა, რა გააკეთა ამ ხალხმა? მიაბა მთლიანად ჩვენი ღვინის ბაზარი რუსეთს. Მოდი თქვათ, რომ 10 შემომწირველიდან, რომლებიც ძირითადად არიან მეღვინეები, 8 არის პირდაპირ მიბმული რუსეთის ბაზარზე. Და რუსეთის ბაზარი არ არის დიდარი ბაზარი. ან დირექტორი, ან დამფუძნებელი, ან რომელიმე მთავარი ფიგურანტი არის რუსი ამ კომპანიაში, ხო პირდაპირ მნიშვნელობა? Ან რუსეთის მოქალაქე. ეს ადამიანები არიან ეს უნაღუნშოთ აუცილებლად ბენეფიციარები აი ამ კარგად შეფუთული პროგრამის, ასაც ქვია კახელი მეღვინეების დახმარება, სუბსიდიის, ხო? რა იგი თუ პოზნის ფასი, სინამდვილეში აი ამ ფულის თავარი ბენეფიციარები არიან ის ხალხი, მე ვინც ფულს წირავს ბიზინა ივანიშვილს. კორუფციული სქემაა ჩვეულებრივი, რომელიც ტოვებს კახელ გლეხს და მევენახეს რეალურად მიღმა ყველანაირი, ასე ვთქვათ, პოტენციურ შემოსავლს, რაც უნდა მიიღოს. ეს ყველაფერი სწორი პოლიტიკის შემთხვევაში შეიძლება რომ შეიცვალოს, იმიტომ რომ ჩვენ იმისთვის გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ევროკავშირთან, რომ ეს არის უმდიდრესი ბაზარი. ამ ბაზრის ათვისება ნიშნავს იმას, რომ შემოსავალი გაეზდება მათ შორის იმ ხალხს, ვინც დღეს ღვინოს ყიდის, თუ გაყიდის იმას სხვა ბაზარზე და არა რუსულ ბაზარზე. შეიძლება რუსულ ბაზარზეც გაიყიდოს, მაგრამ დივერსიფიკაცია უნდა მოხდეს, ხო? ბაზრის და ამას ჭირდება სახელმწიფო პოლიტიკით ხელშეწყობა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ჩვენ თავისუფალი ბაზრის პრინციპებს, ასე ვთქვათ, ვიცავთ, მაგრამ ამავე დროს ყოველას გვესმის, რომ ექსპორტის ხელშეწყობა არის სახელმწიფოს ერთ-ერთი მთავარი დანიშნულება და ამას აკეთებს დღეს ჩვენი ხელისუფლება, არა ხელშეწყობის კორუფციულ გარიგებებს. უნდა ვიკითხო აუცილებლად, როცა ჩვენ ვსაუბრობთ პროგრამულ მიმართულებებზე, აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პარტიებმა, ოპოზიციონალ პარტიებმა და ბლოკებმა მოახერხონ ერთმანეთთან საუბარი პროგრამულ საკითხებზე. ძირითადად ახლა ჩვენ ვისმენთ ხოლმე საუბარს ან ვერ გამოსულ საუბრებს, რაც პოლიტიკურ საკითხებთან დაკავშირებით, მაგრამ თქვენი აზრით, სალომე, ფიქრობთ, რომ ოპოზიციური ბლოკები, ეს 4 ოპოზიციური ბლოკი შეძლებთ შეთანხმებას აი 26 მილიარდის განკარგვასთან დაკავშირებით, რასაც საქართველოს ბიუჯეტი ქვია, აი ჩვენ გუშინაც ვნახულობდით, რომ საკმაოდ დიდი თანხა არის სახელმწიფო მნიშვნელოვნად ბეგრავს ქართულ ეკონომიკას, ყოველი 100 ლარიდან 25 ლარამდე ეკონომიკას შექმნილი 100 ლარიდან 25 ლარამდე მიდის სახელმწიფოში. 2 მილიარდით არის შემოსულობები ბიუჯეტის გაზრდიდან. ბევრი ფული, ეს ძალიან დიდ თანხაზეა საუბარი. თქვენ მოგიწევთ შეთანხმება ამ თანხის განკარგვასთან დაკავშირებით და ხედავთ რესურსებს? ესეთ რა, მე არ მგონია, რომ ახლა თქვენ კი თქვით, რომ პენსიები გავიგეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, იმიტომ რომ ჩვენ ხო უბრალოდ რაღაც დაპირებებს არ გავცემთ. ჩვენ ვამბობთ, რომ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ პირველივე, ასე ვთქვათ, ფაქტიურად ერთი თვის მანძილზე არსებობს კონკრეტული საკითხები, რომელიც უნდა შეთანხმდეს. მათ შორის ერთ-ერთი არის ბიუჯეტის განკარგვას, რაც შეეხება პენსიის ზრდის ასახვა უკვე 2025 წლის ბიუჯეტში. რა თქმა უნდა, ჩვენ გვესმის, რომ 1000 ლარი რამდენიმე თვეში ვერ გახდება პენსია, მაგრამ ამ მიმართულებით ჩვენ უნდა წინ წავიდეთ და იმის გათვალისწინებით, რომ სხვა ფაქტიურად ყველა ძირითადი პარტია იზიარებს იმ, ასე ვთქვათ, მოცემულობას, რომ პენსია უნდა გაიზარდოს, მე ვფიქრობ, რომ იქნება სივრცე შეთანხმების, ჩვენთვის ეს იქნება პრინციპული საკითხი, ხო? იმიტომ რომ მათ შორის კოალიციური მთავრობა იმას ნიშნავს, რომ საბიუჯეტო პრიორიტეტებზე უნდა შეთანხმდე. მე მგონია, რომ არ იქნება მაგალითად ეს საკითხი პრობლემა. მე არ მგონია, რომ პრობლემა იყოს მაგალითად ის, რომ ჩვენ შევთანხმდებით იმაზე, რომ ძალიან სერიოზული ანტიკორუფციული რეფორმა უნდა გატარდეს, იმიტომ რომ მათ შორის საბიუჯეტო თანხები რატო იფლანგება? იფლანგება კორუფციის გამო, ხო? ანუ არასწორიდან მოხმარება საბიუჯეტო თანხმების, თანხების არის კორუფცია მათ შორის და ჩვენ როდესაც დავაინიცირეთ ჩვენი ანტიკორუფციული ინიციატივა ამ პარლამენტში, ამას ჰქონდა მხარდაჭერა სხვა ოპოზიციური პარტიების, უბრალოდ ჩვენ უმრავლესობა არ ჰქონდა. ამიტომ მარტივი განსახორციელებელი იქნება ეს რეფორმა. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ იმის გათვალისწინებით, რომ რეფორმების პაკეტის დიდი ნაწილი არის ფაქტიურად განსაზრული ევროკავშირში გაწევრიანებაზე მოლაპარაკებების დაწყების დღის წესრიგით და ეს არის საერთო პლატფორმა, ჩვენ მარტივად შევთანხმდებით ამაზე და ვფიქრობ, რომ იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ ყველა ვხვდებით, რომ დღეს მთავარი გამოწვევა არის, რომ ჩვენ სწრაფად ვუპასუხოთ მოქალაქეების საჭიროებებს და ვაქციოთ ბიუჯეტი იმათ,
რაც უნდა იყოს, ანუ ბიუჯეტი კი არ უნდა ემსახურებოდეს კორუმპირებული რაღაცა ელიტის ინტერესებს და რაღაც საჯარო სამსახურის უაზრო ხარჯებს, ხო? იმიტომ რომ აქ საუბარი იმაზე კი არა, რომ ხალხი გაუშვა სამსახურიდან, არამედ იმაზე, რომ შვიდჯერ არ უნდა არემონტებდნენ მაგალითად, არ ვიცი, რაღაცა სამთავრობო შენობებს და წარმოუდგენელი რაღაცა ხარჯები არ უნდა ქონდეთ ადმინისტრაციული. ამ ყველაფერზე მე მგონია, რომ ჩვენ საერთო ხედვა გვაქვს ოპოზიციაში, მიუხედავად განსხვავებებისა. ისევე როგორც სხვა შორის ანაკლის სპორტთან დაკავშირებით, ამ პოზიციის მნიშვნელობას ყველა ხედავს. ეს არ ამსოფლიო კითხვა. გონიერო ამ მიმართულებითაც ჩვენ უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება დაწესდეს ახალი სტანდარტი საბიუჯეტო დოკუმენტაციასთან დაკავშირებით, იმისა თუ რას უნდა დაედოს გრიფის საიდუმლო და რას არა. ამასაც ეს არის აბსოლუტურად გამჭვირვალე სტანდარტი, უბრალოდ ხელისუფლების კეთილნებაზეა დამოკიდებული და მის ახირებაზე. თქვათ, რა დოკუმენტი გამოქვეყნდება და რა არა და უნდა ძალიან განჭვრეტადი სტანდარტი უნდა იყოს, რა ხარჯი არის, რა ხარჯის გამოქვეყნება არ შეიძლება. რო ეს გამჭვირვალეობის მიმართულებით არის ძალიან დიდი პრობლემა. ხო, ნუ გამჭვირვალეობის მიმართულებით რა პრობლემაა და ზოგადად რომ ჩვენ დახურული ავტოკრატიული ფაქტიურად რეჟიმის ქვეშ ცხოვრობთ, ამიტომ არის რომ გამოაძევეს, ხო? OGP-დან, რა ქვია, ღია მმართველობის პარტნიორობის ინიციატივიდან ჩვენი ხელისუფლების დამსახურებით, ნუ ყოველ შემთხვევაში დროებით შეჩერებულია ეს პარტნიორობა, იმიტომ რომ გამჭვირვალეობის პრინციპი ნიშნავს იმას, რომ გახსნილი უნდა იყოს ხელისუფლება, მაგრამ როდესაც ამ ბიუჯეტს განკარგავენ როგორც საკუთარ, ხო, ნახეთ ჩვენ მათ შორის წინა საარჩევნო პროცესებში როგორ ფლანგავენ ხალხის ჯიბიდან ამოღებულ ფულს საკუთარი საარჩევნო მიზნებისთვის, იმიტომ რომ მიიტაცონ ისევ ძალაუფლება და გააგრძელონ ხალხის ფულის მოპარვა. ამაში ხარჯავენ ისევ ხალხის ფულს. და ეს ყველაფერი უნდა დასრულდეს და მე მგონია, რომ პრინციპულად ჩვენ მიუხედავად განსხვავებებისა, ყოველ შემთხვევაში ძლიერ საქართველოს აქვს თავისი ძალიან მყარი პოზიციები, რომელსაც ჩვენ გავატარებთ როგორც კი ხელისუფლების, ასე ვთქვათ, აი კოალიციურ შემადგენლობაში შევალ და მე ერთი რამ მინდა ვთქვა, ეს არის ხაზგასასმელი ხშირად, რომ ჩვენ სხვა პოლიტიკური განვითარების ეტაპზე გადავდივართ. ანუ კოალიციური მართლობა, კოალიციური უმრავლესობა პარლამენტში ნიშნავს იმას, რომ ხალხს უბრუნდება ძალაუფლება. რატო? იმიტომ რომ პარლამენტი არის ხალხის წარმომადგენლობითი ორგანო და რეალურ პოლიტიკას ამ ქვეყანაში შეიძლება პირველად სხვათა შორის, იმიტომ რომ პარლამენტი ყოველთვის სუსტი იყო ჩვენს ქვეყანაში, წინა ხელისუფლების დროსაც სუსტი იყო და ეგრეთ წოდებული ბეჭდის დამსმელის ფუნქცია ჰქონდა უფრო ვიდრე რეალური წარმომადგენლობითი ორგანოს. აი ეს ყველაფერი მთავრდება და პარლამენტი იქნება პოლიტიკური გული, ასე ვთქვათ, ამ ქვეყნის ცხოვრების. და ეს არის არ უნდა მოხდეს ამ საკითხში. არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ასევე ეს არის იმედი ხალხის, იმიტომ რომ თქვა, რომ აი მე მეკითხებით, რა შეიცვლება ხალხისთვის? ეს შეიცვლება ხალხისთვის, რომ ჩვენ ფაქტიურად ძალაუფლებას ახლა ვაძლევთ ხალხს ხელში 26 ოქტომბერს, რომ აირჩიონ ის ხალხი, ის წარმომადგენლები, რომლებიც მათ ინტერესებს წარმოადგენენ პარლამენტში და ფაქტიურად არაპირ წარმომადგენლობითი პრინციპით ქართველი ხალხი განსაზღვრავს საბიუჯეტო პრინციპს, ასე ვთქვათ, უპირატესობა საბიუჯეტო პრიორიტეტები იქნება თუ სხვა. ეს გარდამტეხი ცვლება ამ ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში და ამიტომ ძალიან ბევრი რამე იცვლება 26 ოქტომბრის შემდეგ. კი ბატონო, ბოლო კითხვა უნდა დავსვა და ისევ უნდა ვისაუბროთ საერთაშორისო პარტნიორების რეაქციაზე, პრინციპში ნაწილობრივ თქვენ ისაუბრეთ ბოლო ნაწილში ამასთან დაკავშირებითაც, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ ევროპის საბჭოს ხდომა იმართება დღეს, ასევე გუშინ ღამე წამოგვეწია უკვე ჰელსინკის განცხადება, ჰელსინკის კომისიის განცხადება. უნდა წავიკითხო მოკლე ამონარიდი. ქართველი ხალხი იმსახურებს მთავრობას, რომელიც პატივს ცემს მათ უფლებას აერჩიონ ლიდერები დემოკრატიულად საქართველოს. მთავრობამ უნდა შეასრულოს თავისი ვალდებულება ქვეყნისა და მოქალაქეების წინაშე თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარებით. რამდენად არის ამის რესურსი დღეს ქართულ ოცნებაში, რომ სამართლიანი არჩევნები მივიღოთ ამ შემთხვევაში და რამდენად არის იმის რესურსი, რომ მათ აღიარონ მარცხი და მშვიდობიანად გადააბარონ 27 ხელისუფლება და უშვით ოპოზიციას? იცით რა, ორ ნაწილად გავყოფ. ანუ პირველი, მე მგონია, რომ იმ მოცემულობაში, სადაც სტარდება დღეს არჩევნები, ისაუბრო საერთოდ კონკურენტუნარიან სამართლიან და თავისუფალ არჩევნებზე ძალიან რთულია, ხო? იმიტომ რომ ეს ხელისუფლება უკვე არის შესული იმ პროცესში, რომელიც, ნუ, შეიძლება აღიწეროს როგორც ეწოლა, დაშინება და ასე შემდეგ, რაც არ უნდა ხდებოდეს დემოკრატიულ ქვეყანაში. მაგრამ მიუხედავად ამისა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ცვლილებების, ასე ვთქვათ, სურვილი უკვე იმდენად არის რაღაცნაირად მასშტაბური ხარისხის ხალხში, რომ ის მეთოდები და ახალს ვერაფერს ვერ მოიფიქრებს ქართული ოცნება, ხო, იმ მეთოდებით მუშაობს, რითაც მუშაობდა. ეს მეთოდები უკვე აღარ გაჭრის. ამიტომ 26-ში შეიძლება იყოს სურვილი, რა თქმა უნდა, აქვს ამ ხალხს, რომ
მიიწოს ხელისუფლება, მაგრამ მე მართლა ძალიან ისე მტკიცედ ვჯერა, რომ ამ ჯერზე ეს არის უბრალოდ შეუძლებელი, იმიტომ რომ როდესაც ძალიან დამაჯერებელი არის, ხო, გამარჯვება ხალხის ამ ნების წინააღმდეგ წასვლა, მითუმეტეს იმ პირობებში, როდესაც ივანიშვილმა იცის, რომ ეს მას პირადად ძალიან ძვირი დაუჯდება, ხო, იმიტომ რომ საერთაშორისო თანამეგობრობა ნათელი გახადა, რომ არავინ არაპირებს, რომ ეს გაატაროს, რომ ამაზე იქნება შესაბამისი რეაგირება, მე ვფიქრობ, რომ მას უბრალოდ ამის შესაძლებლობა არ ექნება, თუ კიდევ ერთხელ ამბობ, იქნება ძალიან მაღალი აქტიურობა არჩევნებზე. ამიტომ მე მინდა, რომ ყველას მოუწოდო თქვენი ეთერიდან, რომ პირველი, კვირას გამართება მნიშვნელოვანი ღონისძიება მარში ევროპის ევროპული მომავლის დასაცავად. მე მინდა, რომ ყველას ხოვო, რომ მიიღონ აქტიურად მონაწილეობა, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია, რომ მათ შორის ჩვენ დემონსტრაციაში მონაწილეობით ვაჩვენოთ, რომ არ ვაპირებთ, რომ ამ ქვეყნის ევროპული მომავალი დავთმოთ. მეორე, ძალიან მნიშვნელოვანია არჩევნებზე მაღალი აქტიურობა. მნიშვნელოვანი არის, რომ მაქსიმალურად ეხლაც უსმენდი, რომ ყველას არა აქვს ინფორმაცია მიწოდებული, რომ გაფერადება ხდება და ახალი სისტემით ხდება ამ არჩევნების ჩატარება და ეს მაქსიმალურად დარჩენილ 9 დღეში უნდა მივიტანოთ ისე ამ მომრჩევლამდე, როგორც ასე ვთქვათ, სისტემის შეცვლის შესახებ, ასევე სისტემის სანდოობის შესახებ, იმიტომ რომ მე მგონია, სხვა შორის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სანდოობა ამ არჩევნებზე, ანუ გაყალბების მექანიზმები, მგონია, რომ ბევრად უფრო შეზღუდული აქვს ოცნებას. ამიტომ მაღალი აქტიურობის შემთხვევაში, მონაწილეობის შემთხვევაში და აქტიური ჩართულობის შემთხვევაში დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ არ მივცემთ შესაძლებლობას, რომ გააყალბოს არჩევნები ივანიშვილს. ძალიან დიდი მადლობა, სალომე სამადაშვილი იყო ჩვენთან ერთად.